Merab Dualishvili aris kartuli MMA-s, anu Mixed Martial Arts, anu shereuli ortabrzolebis turniris monatsile, romelits gartselda Amerikis Sheertebul Shtatebshi, gasuli saukunis 90-ian tslebshi. MMA principulat ganskhovdeba ortabrzolebis sva sakheobebisgan, ganskhovdeba imit რომ მებრძოლებს აქვთ უფლება გამოიყენონ სხვადასხვა ტექნიკისა და ილეთის უდიდესი არსენალი, რომელიც იყო არაერთ სახეობაში ამდაგვარში, თუმცა ადრე მიუწვდომელი. Პირველ ტურნირებში მონაწილეობას იღებდნენ მაგალითად მოჭიდავეები, მოკრივეები, კიკბოქსიორები, კარატეს, სუმოს და ჯიუ-ჯიცუს ოსტატებიც კი. Დროთა განმავლობაში MMA-მ ერთგვარი ევოლუცია განიცადა, მებრძოლები იყენებენ სხვადასხვა ტექნიკას იმისთვის, რომ გამარჯვებას მიაღწიონ. Და ისინი იბრძვიან, ურტყამენ ერთმანეთს ფეხებს, ხელებს, ატარებენ ტკივნელ, ეს მახჩობელა ილეთებსაც. Და თანამედროვე MMA ეს არის ერთ სპორტში გაერთიანებული კრივიც, კიკბოქსინგიც, ალბათ ჯიუ-ჯიცუც, კარატეც და მუიტაიც. Da, sora, am șereuli, ortabzolebis, anu MMA, sunt tavari organizatorii, UFC, romelic, soplioși, absoluturi sabzolo, campionate, atareb, sa organizeb, sadat, rogurs githarit, erti helic, gatute nazia, dar ce ne-li, ce ne-i merab doaleșuli, rače, heba, UFC, dar șereul ortabzolebis, anu MMA, rom vicodet, am pala prisana bana, da, persoane pizzere, bisgarda, მინდა რომ საქმიანათაც ვიყოთ საქმის კურსში თუ რაში იმარჯვებს საქართველო მერაბ დვალიშვილის სახით და აი ამიტომაც გადმოგეცით ეს ისტორია. Რაც შეეხება თავად მერაბს, რომელიც არ არის გამორჩეული მხოლოდ იმით, რომ პირველი და ამ დროისთვის უკანასკნელი ტატუ მის სხეულზე არის საქართველო, მისი სამშობლო, რომელიც სულ მასთან არის და მახსოვს კითხვაზე პასუხი მერაბისგან, თუ რას იზა tu UFC მოგთხოვა ტატუს წაშლა. Მერაბმა უპასუხა, ან რატომ უნდა მომთხოვოს, ან რატომ უნდა მოშალო, როცა ეს არის ჩემი ქვეყანა, ჩემი სამშობლო, რომელთაც ვამაყობ, მიყვარდა სულ ჩემთან არის, გამორჩეულად მიყვარს. Მერაბის ემიგრანტული ცხოვრება ნამდვილად არ არის მხოლოდ გამარჯვებები, ან სპორტის, ან აღიარება სპორტის აი ამ შერეული ორთაბრძოლების სახეობებში. Რასაც ახლა გაჩვენებთ, იმისთვის რომ მან საკუთარ თავს, ოჯახობას და ნათესაობას მიხედოს, 32 წლის ქართველს ვარჯიშის გარდა მუდმივი და საკმაოდ მძიმე ფიზიკური შრომაც უწევს. Აი ზუსტად ისეთი, რითაც ახლა დაკავებულნი არიან ათასობით საქართველოდან გადახვეწილი და წასული ემიგრანტები. მოკითხვა ყველას დიდი სიყვარულით და პატივისცემით. ფოტოებში ახლა ხედავთ მერაბს სხვადასხვა სამშენებლო ობიექტებზე, სადაც ის დაკავებულია ყველა სახით სამუშაოდ. Ფოტოებში ჭარბობს მერაბის საქმიანობა, როგორც დურგალისა, დურგალისა, თუმცა იქვე ნახავთ, რომ ჩვენი ჩემპიონი ახერხებს სახურავიც დააგოს, ძველი შენობაც დაშალოს და გაამზადოს თავის მეგობრებთან ერთად სამშენებლო სივრცე და სხვა შორის მიწის სამუშაოებსაც არტაკილობს და აწარმოებს. Მოკლედ, ყველაფერი და ზუსტად ისე, რასაც ბევრი და როგორც გითხარით, ათასობით ათ უკვე საქართველოდან გადახვეწილნი აკეთებენ დღე და ღამე, რომ საკუთარი თავი, ოჯახობები და საქართველოში დარჩენილი ნათესაობა გამოკვებონ თუ გაიტანონ და არ მოაკლონ სითბო და სიყვარული. აი ესეთია ნამდვილი მერაბ დვალიშვილი რინგის მიღმა. Ringis mirma, sada zara ceulebrevi și de gebi. Și te-au smetit gamar džeba mi intuala, da? E zbolo, zedizen mechrei, da? Rogor smugah senet, agnișnuli gamar džebi șemdeg. Merab toalișulis, campionis status izgan, campionis cam izgan, ertina bigi așo. Sta brzolis, da sule bistana, vezi, hot șuri, zingze, merab toalișulma. Pirolive comentarii gaketa, da, am bupsrom, e zbrzola, mistuis piradi, და ძალიან პრინციპული იყო, რუსი მოწინააღმდეგე აუცილებლად უნდა დაემარცხებინა. Უდიდესი მოტივაცია მქონდა და მიხარია, რომ ეს გავაკეთე. Ძალიან ამაყი ვარ და მადლობა მინდა უთხრა ჩემს გულშემატკივრებს, ქართველებს, რომლებიც დარბაზში იყვნენ და აბსოლუტურად ყველას, ვინც მე მიჭერდა მხარს. ვიცი, რომ დღეს ბევრი უკრაინელი გულშემატკივარიც მყავდა, დიდება უკრაინას, დიდება საქართველოს, დიდება მშვიდობას. Და აქვე კიდევ ერთი დეტალი. Ramaz Gulgrili, mi-am gândit, arăvind atoa, sacar toboși, dăm suplioși.
როგორც ადრე ვთქვი, ეს იყო ძალიან პირადი, ძალიან. Da bolomde, bolomde ვცდილობდი, რომ ეს ყველაფერი პროფესიონალურს არ გასცენოდა. Ჩემი გუნდიც იგივეს მეუბნებოდა და მთხოვდა, რადგან სრულიად სხვანაირად მივიდა ყველაფერი თავის დროზე. Მადლობა ღმერთს, რომ ეს ყველაფერი სწორედ ასე პროფესიონალურად გამომივიდა, რადგან თავის დროზე პიოტრ იანმა ჩემზე თქვა, რომ მე ვარ ნული. Ხო და ეხლა ვეკითხები, ვინ არის ნული? Ეხლა ვინ არის ნული? ბუძირო! აქ ნულების ადგილი არ არის. Ჩვენ ვიცით მშვიდობის ფასი და ვიცით თავმოყარეობის ფასიც.